გამარჯობათ, მეგობრებო. როგორც ხედავთ, მოდით აგერ ახლოს. მოდი. ხო ხედავ, ხურდები მაქვს, მაგრამ ძმა, ამ მანქანას, ამ მანქანას. ეს ხურდები, რაც მაქვს ხელი, ხომ? ხელში აგერ. არჯობია ძმა. მანქანა არის იმენა მაგარი. რასაც ქვია. ხოშიანი. წახვალ, წამოხვალ საქმეზე თუ გინდა. აქ წინ ტაიას დააჟენ, აქ ტაიას შვილებს, იქ ძმის შვილებს, იქ ძმის შვილის შვილის შვილებს, იქ ბაბუაშენს, იქ ბებიაშენს, ყველგანს ასე მოაჯენ ყველგანა სანათესაოს და წახვალ. მანქანას ქვია მაზდა MPV. შეხედე ახლა. MPV. მივიდა, ბიძაი მოვიდა. ხომ ხედავ, რამდენი რაღაცა. მოდი აგერ. აქ რუჩკა არა აქვს, ხომ? არა უშავს ძმა. ასე გააღებ კარებს. ასე. მოკაჩავ და გააღებ. რამხელა სიდენიები ხა, ხო ხედავ? გეგონება ეს მანქანა იმენა პორშ მაკანიკი არა, გელენდვაგენია. გელენდვაგენია. როგორ ზიხარ ჯერ შეხედე. როგორ ზიხარ. ადამიანი ხო გინდა იგრძნო შენი თავი? ასე ზიხარ თავისუფლა. შეხედე ახლა კარებს დავხურავ. როგორ გადმოდივარ შეხედე. აქ მძღოლი ყავს. ასე გადმოდიხარ, ასე სიგარეთს ასე ამოიღებ, ასე ჯეიდებ პირში. ასე გუკიდავ და კაცი ხარ იმენა და შეხედე რანაირი ნასკები გაქვს. ასეთი ნასკებით უნდა იარო, ასეთი მანქანა თუ გინდა ეკლავდეს. მოდი აგერ ახლა, მოდი. მოდი მაგერია, მოდი, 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 მოდი. მოდი. შეხედე ახლა. აგერ არის პატარა რაღაცა რა. გამოუვალი მდგომარეობა მოხდა. ხვაზე ხარ. გამოუვალი მდგომარეობა მოხდა და რაღაცა მოხდა, კაროჩე, იტოქში რა. აქ დამარტყეს ცოტა. დამარტყა ძმა გზაზე ბაგრატიონზე გადავდიოდი და იმენა ამ გლიჯა ასე უკან. გლიჯა კაი არ უშავს, მე გლიჯე დავზარდე, მაგრამ არ უშავს, ამით ბაგაჟნიკი არ დაპატარავდა რა. უფრო დიდი გახდა, ხომ ხედავ? მოდი აგერ. შეგენდა რამხელა საბურავი დებს. აქ იმენა ნივთები რაღაცები თუ გინდა დადო დაადებ. ამას თუ გინდა ეს იწევა ზევით ქვევით. ასე იწევა. რაღაც არ ჩერდება ახლა. ასე იწევა, ასე გადმოიწევა. მანქანა იმენა ხოშიანია რა. ახვალ, ამოხვალ იმენა. ეს კრუჩოჩკები ჩემმა ბაბუაშენმა დააყენა. ბაბუ მადლობა, ჯგარი ხარ. და მანქანაში, აა, და მოდი აგერ რულზე, რულზე. მაზდა იმენა მაინც მანქანაა და აქ თუ რამე გინდა დაშლა, ხომ ხედავ რა? ტუნ, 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 ტუნ. ეს ვინმეს თუ რამე გაკურდება და რაღაცა უნდა ეგრევე მანქანა დაგინე, დაგირეკავს, ბიძაო, სათხარ. მანქანა ციპარავენ გეტყვიანაცე. მანქანა მაგარია იმენა. ახლა გეუბნებ. მოდი ახლა, კარგი. კაროჩე, იტოქში ეს მანქანა დღესდღეობით ხომ ხედავ აგერ ხურდა რო არის? ხომ ხედავ აგერ ხურდა არის ძმა? ეს მანქანა არ შეედარება ძმა მაგას რა, ამ ხურდას იმენა. $2,500 ღირს, მაგრამ შენ თუ ქორწილი გაქვს, დგინდა დაქორწილება $2,000-ად მანქანას გატან. თუ უკვე შენ ქორწილი ჩაატარე და კიდევ მეორე დღე გინდა გატარება ამ მანქანაში $1,500 მოხსენ. ოღონ წეიყვანე ძმა. წეიყვანე და კიდევ რავი რა, დაგლოცავთ გზაზე და გეტყვით წარმატებები მეთქი.
გისურვე ყველაფერს კარგს, ოღონდ მოდი და ეს მანქანა წეიყვანე. $1,500 გაძლევ ძმა, არაა პრობლემა. არაა პრობლემა, ოღონდ შენ უნდა მომწერო Facebook-ში, Instagram-ში, TikTok-ში და კიდე უნდა წერილი უნდა მომწერო. Trade-ი უნდა დაიკავო, Trade-იც უნდა გამოაგზავნიო ის არა ქვია წერილი. Და ვშიო, მეტი არაფერი. აბა, კარგად იყავი და ნახვამდის.